რუსეთს უკრაინის საზღვრებთან კვლავ სამხედრო ტექნიკა და ცოცხალი ძალა ყავს მობილიზებული. პრეზიდენტი ჯო ბაიდენი კი აცხადებს, რომ შეერთებული შტატები ყველაფრისთვის მზადაა. დღეს გაეროში ჩვენ ვისაუბრეთ იმის შესახებ, რომ რუსეთი საფრთხეს უქმნის უკრაინის სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. ჩვენ კვლავ მოუწოდებთ, რომ წინსვლის საუკეთესო გზა დიპლომატიაა. თუმცა რუსეთი აგრძელებს ძალების მობილიზებას უკრაინის საზღვრებთან. ამიტომ ჩვენ ნებისმიერი სცენარისთვის მზად ვართ. გაეროს უსაფრთხოების საბჭოს საგანგებო შეხვედრა დაძაბულ ვითარებაში წარიმართა. რუსეთი იმუქრება, რომ თუკი მათი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება, ისინი სამხედრო ნაბიჯებს გადადგამენ. ვერ ვიტყვით, რომ რუსეთის უკრაინაში შეჭრა მოულოდნელი იქნება. ამას საშინელი შედეგი მოჰყვება. ომის საფრთხის შესახებ დისკუსიები თავისთავად პროვოკაციულია. თქვენ თითქოს ითხოვთ კიდევაც ამას. გინდათ, რომ ასე იყოს. ელოდებით, რომ თქვენი სიტყვები აღწეს და ომი დაიწყოს. Как будто вы хотите сделать реальностью ваши домыслы. Кайрос გარდა სხვადასხვა ქვეყნის ლიდერები ცდილობენ დიპლომატიური გზით პრობლემის მოგვარებას. რუსეთისა და საფრანგეთის პრეზიდენტებს შორის 4 დღის განმავლობაში უკვე მეორე სატელეფონო საუბარი გაიმართა. მხარეებმა განიხილეს უსაფრთხოების იურიდიულად სავალდებულო გარანტიები და შეთანხმდნენ, რომ დიალოგი გაგრძელდება. მიმდინარე კვირას კიდევ გამართება უმაღლესი დონის დიპლომატიური შეხვედრები. არსებობს ინფორმაცია, რომ მოსკოვმა ამერიკულ მხარეს მათ მიერ წარმოდგენილ შეთავაზებაზე წერილობითი პასუხი გაუგზავნა. თუმცა ასეთი ნაბიჯები საკმარისი არ არის კრიზისის მოსაგვარებლად.